ხო შეგპირდი, მალე შევხვდებოდით. ხო და აი ეს დღეც დადგა. ისმენ შენ ხარ თუ? აუ კაროჩე ამან ხომ შემიკიტინა იმენა და ეზრაელი შიგიჩნდა ბიჭო, რა პელა გაქვს, რა ზორი გაქვს, რა გინდა თუ ედრენე ამას იმენა დავბრიდავდე და სპიცა ვარ მამიავ და. დამშვიდდი. შენ არ ხარ იმ სიტუაციაში, ეს ხმამაღლა მელაპარაკო. ესე იგი, შენი ძმაკაცი ჩვენთან არის. მომიტანე ის, რაც მე მეკუთვნის. წყეული ჩანთა ბრილიანტებით. ისე, რომ ერთი ცალიც არ მოაკლდეს. და გაფრთხილებ. შეეშვი მაგ გმირობანას თამაშს. გასაგებია? ალო. აქ ხარ? იზვინი ძმა, დამშვიდის მერე არ ისმოდა რაც ხა აქ სვიაზია ცუდი და კაროჩე რაც თქვი? მომიტანე ჩემი წყეული ჩანთა, ბრილიანტებით თქო. თუ გინდა შენი ძმაკაცი ცოცხალი ნახო. აუ ისევ არ ისმის ძმა, აქ სვიაზ მე დასვი ტრაკი. ეს ვინა? ვინ ხართ ბიჭო? ალო. კაროჩე კარგად მომისმინე ახლა. მაგ ბიჭს ერთი ღერი თმა რა ჩამოუვარდეს იცოდე? არც ბიჭო, თუ რა ვიცი გამაგლეჭი და ჩემ და აი მამიავ გაჩერდი და შენ არ შეიძლება მაინც ნერვულობა. გეგებ აი პუჭი წა ჩამოუვარდეს. და კაროჩე მე ფიქრებ ბიჭ ახლა ცაცხა ადგილი იგი აგი სადმე რომელ საათზე და იმ ჩანთასაც მგრევ. მეც მაგის თქმას ვცდილობ ამდენი ხანი. აუ აუ, დეიბრალა ახლა უჩბად. რაც ხარ ბოდიალობდი ბლუყურებდი შენთვინ. ისმენ მე რომ არ მეთქვა შენ ამას ვერ მეფიქრებდი. მაგ იდეას ვერც გააგრძობდი ბიჭო. რაც ხარ ბოდიალობდი იქეთ-აქეთ. კაი, всё, კაროჩე და დავაი. ველოდები ზარს. მოიცა, მოიცა ერთი წუთი. იცოდე, პოლიცია ან ვინმე რომ მოგყვეს ამ შენ ძმაკაცს ნაკუწ-ნაკუწებად დაგიჭრი და ისე გაგაყოლებ. გაიგე? ხო, გევგე, გევგე ერთი და ხო, კაი, დავაი. ხო, მიდი. რა, ბიჭო? რა ვიცი ბიჭო, და დაყენებული მაფიოზური ხმა ითვე და მე ახლა თუ არ მეიტან მერე წეიღე. იმენა მურმანაი რომ პახმელიაზეა, ე დაყენებული და? ბიჭო, ამოვაგლიჭავ.